უთხოვო ღმერთს და მონანიებაში მო საზოგადოებასაც შემიძლია უთხრა რომ არ არის სასიამოვნოა ბილცითყოვებით მაგრამ ეხა მოდი ჩემო ძვირფასებო ერთრამეს გეტყვით თქვენ ოჯახს რო შეეხებიან პირადად თქვენ შვილს რო შეეხებიან და დამოძღვრას რო დაუწებენ რომ პავლიკ მოროზოვის მამა უარყავიო ხო მამა უარყავიო ვინც გინდა ისიყავით რა კბილით გაგიხეთქავთ მაგ თავის ქალებს იმიტომ რომ უზრდელები ხართ უზნეოები ხართ თქვენი გინება გინება არ არის ოღონდ ისეთ რამეში და ჩემი გინება გინება არის კაცო იცით რა მოდი